რომელი სონიკის მანქანა ყველაზე სწრაფი? ყველა სონიკის მანქანი გავმართოთ რბოლას, რომ გავიგოთ რომელი ყველაზე სწრაფია. იქ იქნებიან სონიკის მანქანა, შინ სონიკის მანქანა, Sonic Boom Texas მანქანა, Super Sonicis მანქანა, Hyper Sonicis მანქანა და კიდევ ბევრი სხვა. ასევე საიდუმლო მანქანებიც. რომელი მანქანა იქნება ყველაზე სწრაფი? წავედით! კარგი, მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძენება ამ საოცარ და ეპიკურ რბოლაზე. რადგან დღეს ერთმანეთს დაუპირისპირდებიან Sonic-ის ყველა მანქანა საბოლოო რბოლაში. 30 წამი აქვთ, რომ სცადონ მილების ტრასის გადალახვა. და რა თქმა უნდა, საიდუმლო პერსონაჟებიც იქნებიან, რომლებიც მოგვიანებით გამოვლინდებიან. რომელი მათგანი იქნება Sonic-ის ყველაზე სწრაფი მანქანა? მხოლოდ ერთი გზა არსებობს ამის გასარკვევად, მეგობრებო. მოდით დავიწყოთ. დაიწყებს ჩვენი საყვარელი გამხდარი Sonic-ი, რომელიც სრულიად დაღლილია და პატარა მანქანით მოდის. აი, ზის მანქანაში მზად არის სტარტისთვის. 3, 2, 1, ზე წავიდა. ეს არის ყველა დროის საუკეთესო მანქანა. მართალია, უნდა ითქვას, რომ ასე ნელა არ მიდის. გულწრფელად რომ თქვა, უფრო ცუც ველოდი. მაგრამ ნახეთ, მილებში საკმაოდ კარგად მიდის. მან უნდა გადალახოს რამდენიმე დონის სხვადასხვა ფერის მილები და რა თქმა უნდა 30 წამში რაც შეიძლება შორს უნდა მივიდეს. მართალია, სულად ცუდად არ გამოსდის. იღებს სიჩქარის კარგ ბონუსს და ყურადღებით ეხლა აპირებს გადახტომას. აი ნახეთ, ხდება, კარგი. Sonic-ის პატარა მანქანის საოცარი ნახტომი და საოცარი დაშვება, მაგრამ ეს რა იყო? ღმერთო ჩემო, ეს არის სოფლიოს საუკეთესო მანქანა. მიდის შემდეგ ნახტომზე. საოცრად ეშვება და მისი დრო დასრულდება. 3, 2, 1, დრო. ასე რომ აქ ყავს გამხდარი და უნახრებელი Sonic-ი თავის სრულიად დანგრეულ მანქანასთან ერთად. პირველ ადგილზე მან შესანიშნავად გააკეთა. და ეს პირდაპირ მიგვიყვანს გამხდარ Sonic-თან, რომელსაც პირდაპირ მნიშვნელობით დივანი აქვს ბორბლებზე, მაგრამ თუ აქ არის მანქანა დითვლება. ასე რომ აქ ყავს მზად არის სტარტისთვის 3, 2, 1, ზე დაიწყებს მთელი ძალით. კარგი. სიმართლე რომ ვთქვათ, ბორბლებიანი დივნის ყვალობაზე სულაც არ არის ნელი. ამ მანქანამ შეიძლება რაღაც სიურპრიზიც კი მოგვიტანოს. სწრაფია, მაგრამ რა თქმა უნდა, დივანი რომ არის მართვა ძალიან რთულია. მიუხედავად ამისა, ძალიან კარგად ართმევს თავს. აი ისევ წინ მიიწევს. ფრთხილად რომ კონტროლი არ დაკარგოს. აი ცოტა აკარგავს კონტროლს. ჩანს რომ შეიძლება გადმოვარდეს, მაგრამ დივანს ისევ ასწორებს. აი ასე მიდის მთელი ძალით. და რა ჯანდაბა, არ ვიცით როგორ გააკეთა ეს, მაგრამ რუხმილში აღმოჩნდა და აქედან ვერ გამოდის. ეს დივანი მართლა შეუძლებელია სამართავად, ასე რომ მისი დრო მთავრდება. 3, 2, 1, დრო. ამიტომაც ის მეორე ადგილზეა. სცადა, მაგრამ მისთვის ჩატში F დაწერეთ. ეხლა კი მახინჯი Sonic-ის ჯერია თავისი უზარმაზარი რბოლის მანქანით, რომელიც თვითონ ააწყო. აი ისიც მზადაა და საწყებად. მოდით ნახოთ ეს რბოლის მანქანა თუ გამოდგება. 3, 2, 1 და ჩვენი საყვარელი მახინჯი Sonic-ი მთელი ძალით იწყებს. ნახეთ რა ბოროტული ღიმილი აქვს. მართალი გითხრათ, ეს მანქანა უფრო სწრაფია ვიდრე ველოდი. როგორც ჩანს, ამ მანქანებს ბევრად მაღალი დონე აქვთ. აი ის მშვენივრად მიიწევს წინ და სულ უფრო მეტ სიჩქარეს იკრებს. ეხლა იღებს რამპას. ვაუ, ბრუნითაც კი. თუმცა ცოტა უჭირს და უნდა შემოტრიალდეს. ნახოთ როგორ აიღებს ნახტომს. ვაუ, საოცარი ნახტომია. ვნახოთ მიაღწევს თუ არა. ვაუ, თვითონაც არ იცის როგორ, მაგრამ შეძლო. თუმცა ეხლა მართვის კონტროლი რბოლის მანქანაზე უჭირს. და მისი დრო ამოიწურება. 3, 2, 1, დრო. აი ჩვენთან არის ის უშნო Sonic-ი, რომელმაც შეძლო და გაასწრო იმ მეორე გამხდარს და ეხლა მეორე ადგილზეა. და ეს ბოლოს გვიყვანს ნამდვილი Sonic-ის მანქანასთან. დიახ, ეს კი მართლა ბოლომდე დაიხარჯება. 3, 2, 1 და სტარტს იღებს საოცარი Sonic-ი. ვნახოთ რა შეძლებს. კარგი. ჯერჯერობით შესანიშნავ წრეს გადის. საოცრად აკეთებს ყველაფერს. აგრძელებს მოძრაობას. და იღებს რამპას. ღმერთო ჩემო, რა სიჩქარია ეს? იღებს ნახტომს. საოცარია, როგორ მართავს მანქანას. იდეალური დაშვება. და ეხლა იღებს ამ მეორე ნახტომს. აი ესეა. კიდევ ერთი კარგი დაშვება. თუმცა ცოტა ეპარება. მაგრამ იდეალურად ასწორებს. რა მაგარია Sonic-ი თავისი მანქანით. სარგებლობს შემთხვევით და მაქსიმალურად აჩქარებს და ცდილობს რაც შეიძლება სწრაფად იაროს. რადგან მისი დრო იწურება 3-დან, 2-დან, 1-დან, დრო Sonic-ისთვის.
ასე რომ აქ ყავს სონიკი თავისი მანქანით, რომელიც ცოტა დაზიანებული გამოვიდა პირველ რიგში. დაფრთხილად, რადგან ეხლა რიგი მეტალ სონიკზეა. მისი საოცარი სარბოლო მანქანით. ძალიან ფრთხილად ამ მაგარ მანქანასთან. მიდის მეტალ სონიკი 3-დან, 2-დან, 1-დან და იწყებს მთელი ძალით. მოდით ნახოთ, როგორი სიჩქარე აქვს მეტალ სონიკს თავისი საოცარი სარბოლო მანქანით. ჩაშენებული ტურბოთი. აი, კარგად აჭერს გას. სიმართლე რო ვთქვათ. და აჩქარებს მაშინ, როცა უნდა აჩქაროს. სონიკის მანქანასავით სწრაფი არ ჩანს, მაგრამ მაინც ჩანს, რომ ძალიან შორს მივა. რა ძლიერი ნახტომია. ეხლა სიჩქარის ბუსტებს იღენებს და ბოლომდე მიდის. ღმერთო ჩემო, რა ძლიერი ნახტომი გააკეთა. აი მისი იდეალური დაჯდომა და შემდეგი ნახტომი. ღმერთო ჩემო, კარგად ეშვება. მან მანქანა გაასწორა და ისევ ბოლომდე აჭერს მეტალ სონიკი. უსწრებს გამხდარ სონიკს, რომელიც იქ დარჩა და მაქსიმალურად აჭერს. სონიკის გასწრების გაზრახვით, მაგრამ არ ვიცი თუ შევძელით. ნახე, რადგან მისი დრო იწურება. 3, 2, 1. დრო. ასე რომ აქ ყავს მეტალ სონიკი, რომელმაც მეორე ადგილი დაიკავა. გილოცავ და ეს მეგობრებო მახსენებს, რომ არსებობს საიდუმლო მანქანები, რომლებიც უნდა გავამჟღავნოთ, ხომ ასეა? მგონი დადგა გადამწყვეტი მომენტი. ასე რომ სწრაფი დამაში. ეხლა მხოლოდ 20 წამი გაქვს, რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი, რათა გახსნა საიდუმლო მანქანები. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას სონიკის მანქანა, შეძლებ მიიღო ის მანქანა, რომელიც შენ გინდა. ასე რომ მე რომ შელვიყო, ვიჩქარებდი, დრო იწურება. არა. კარგი მეგობრებო. ძალიან კარგად მოიქეცით. ამიტომაც გავამჟღავნებთ პირველ საიდუმლო მანქანას, რომელიც არის ღმერთო ჩემო, ბრილიანტი სონიკი. რა მაგარი საიდუმლო მანქანაა, რომელიც ბოლოს იბრძოლებს. და მეორე საიდუმლო მანქანა, რომელიც არც მეტი, არც ნაკლებია თუ არა. ვაუ, სუფთა ოქროს Sonic.exe ის მანქანა. ეს დაუჯერებელია და თან ძალიან საშიშია. და ბოლო საიდუმლო მანქანა, რომელსაც ვიდეოს ბოლოს ვნახავთ. ასე რომ არ წახვიდეთ. ეხლა კი შინ სონიკის მანქანის ჟერია. ვაუ, წინ შინ სონიკო. შედი იმ მანქანაში და გვაჩვენე რა შეგიძლია. 3-ში, 2-ში, 1-ში და შინ სონიკი მთელი ძალით იწყებს. იწყებს გაზის ბოლომდე დაჭერით და სიმართლე რომ თქვა, სულაც არ არის ცუდი. აქვს დიდი გამძლეობა, დიდი ძალა და დიდი სიმძლავრე. ასე რომ ამ მანქანას აქვს დიდი შანსი შორს წავიდეს. პირველ რამპაზე ადის. დაუჯერებელია და შემდეგ რამპაზეც ადის. აი აქ არის. მზად არის დასაფრენად და გამოსდის. ბრუნდება სწორ გზაზე, ძალიან კარგი. და შემდეგ ნახტომსაც აკეთებს. ეხლა იყენებს მილს მაქსიმალური აჩქარებისთვის. ფრთხილად. ამ მანქანას შეუძლია ძალიან შორს წავიდეს. უსწრებს გამხდარ სონიკს. იწყებს მაქსიმალურად აჩქარებას მეგობრებო. ჩანს რომ მეტალ სონიკსაც აპირებს გაუსწროს. და ძალიან ჩქარობს, რადგან მისი დრო იწურება. ასე რომ შინ სონიკი აჩქარე. რადგან შენი დრო დასრულდება. 3, 2, 1, დრო. აი აქ უკავს შინ სონიკი, რომელმაც პირველი ადგილი აიღო. რა სისწრაფეა. და ეს პირდაპირ მიგვიყვანს სონიკთან. ლობო! ვაუ, წინ სონიკ ლობო. აჩვენე რა შეგიძლია. 3, 2, 1 და იწყებს ჩვენი საყვარელი ლობიტო მთელი ძალით. სულაც არ იწყებს ცუდად. აჭერს და ცდილობს, რაც შეიძლება შორს მივიდეს. ეს მანქანა საკმაოდ საშიშია, დიდ პატივისცემას იწვევს. მაგრამ არ ვიცი, ყველაზე სწრაფია თუ არა. ჩვენი მეგობარი სონიკ ლობო მაინც ცდილობს. ნახოთ, სადამდე შეძლებს მისვლას. კარგი ნახტომია. იღებს სიჩქარის ბუსტებს. და იღებს ნახტომსაც. დაუჯერებელი ნახტომია, საკმაოდ კარგად მიდის. და იდეალური დაშვება. ეხლა უზარმაზარი ნახტომი ლურჯ მილისკენ. ღმერთო ჩემო, რა კარგი დაშვებაა. არ მეგონა რომ სონიკ ლობო ასეთი კარგი მრბოლელი იქნებოდა. სიმართლე გითხრათ, ძალიან გაკვირვებული ვარ, რადგან ისელ წინ მიდის. მაგრამ უნდა იჩქაროს, რადგან მისი დრო მალე ამოიწურება. და დაასრულებს. 3, 2, 1, დრო. ასე რომ სონიკ ლობოს მანქანა ეხლა მესამე ადგილზეა, რა კარგი სვლა იყო. დაფრთხილად. გრძნობთ შიშს, რადგან მოვიდა სონიკი, წერტილი X-ზე. მგონია რომ ეს ყველაზე საშიში მანქანაა, რაც დიდი ხანია მინახავს. ასე რომ წინ სონიკი, წერტილი X-ზე, 3, 2, 1-ზე და ის სრულად იწყებს მოძრაობას.
დედა ჩემო, საოცარი სიჩქარეა, რომელსაც იჭერს. ამ სპოილერებით დარწმუნებული ვარ, რომ შეუძლია ძალიან მაღლა აფრინდეს. იწყებს ყვითელი მილის გავლას და სიმართლე რომ თქვათ, ამას საკმაოდ მარტივად აკეთებს. რა სიჩქარე აქვს? უკვე გადადის ნაცრისფერი მილის ნახტომებზე. იღებს სიჩქარის მომატებებს და მთელი ძალით ხტება. დედა ჩემო, როგორ დაფრინავს ამ ფრთებით? კარგად ეშვება, თუმცა ბამპერს კარგავს. და თავი დაკარგა, დედა ჩემო, უნდა გამოფხიზლდეს, თუ მოგება უნდა, რადგან მანქანა ეშლება, ძალიან უხეშად მართავს. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ უხეშია, საკმაოდ სწრაფია. ნახეთ, რა სიჩქარე აქვს. აჭერს და არც ვეც აჭერას. სულ უფრო სწრაფად მიდის, მაგრამ უნდა იჩქაროს, რადგან მისი დრო იწურება. 3, 2, 1, ფრთხილად. დრო. ასე რომ აქ გვაქვს Sonic CX-ს მონსტრული მანქანა, რომელიც პირველ ადგილს იკავებს. ეხლა კი რიგი ნაკლზეა და მის უზარმაზარ შეიარაღებულ მანქანაზე. აი ისიც, ადის თავის საბრძოლო ტანკზე, რომელიც უფრო ტანკია ვიდრე მანქანა და ემზადება. 3, 2, 1 და ნაკლზი მთელი ძალით იწყებს მოძრაობას. ღმერთო ჩემო, ეს ტანკი ბევრს ალაპარაკებს. ძალიან სწრაფი არ არის, მაგრამ სრულიად გიგანტურია. ეს ნიშნავს, რომ თუ რომელიმე მანქანას დაიჭერს, შუიდან გააქრობს. ნელ-ნელა სიჩქარეს იკრებს. დაუჯერებელია, მეგობარო. ფრთხილად, რადგან ჩანს, რომ ხტომისთვის ემზადება. ცოტა ნელა მიდის, იმიტომ რომ ეს უფრო საბრძოლო მანქანაა, ვიდრე სხვა რამ. მაინც ამზადებს ტურბოებს ხტომისთვის. დაუჯერებელი ნახტომი და დაუჯერებელი დაფრენა. ფრთხილად, პირველი მსხვერპლი, უშნო სონიკი. ეხლა ხტება ლურჯ მილში. და ფრთხილად, შემდეგი მსხვერპლი პატარა მანქანა. არა, ნაკლზი წინ მიიწევს. ანადგურებს ყველაფერს გზაზე, თუმცა უნდა იჩქაროს. რადგან მისი დრო დასრულდება. 3-ში, 3, 2, დრო. Uno tiempo! ასე რომ აქ ყოფს ნაკლზი, რომელიც პოდიუმზე ვერ მოხვდა, მაგრამ შესანიშნავად ითამაშა და ბევრი მტერი გაანადგურა. ფრთხილად, ეს გადაგვიყვანს Shadow-ზე. და მის საოცარ სარბოლო მანქანაზე. აი Shadow-ს საოცარი მანქანა. 3-ში, 2, 1-ში. და რა ჯანდაბა, ტურბო აქ შაშენებული, რა სისტრაფით გადის ასე? ღმერთო ჩემო, მეგობრებო, გონია რომ აქ ძალიან ძლიერი კანდიდატი ყავს გამარჯვებისთვის. აი მიდის წინ, საოცარი ნახტომი და საოცარი ტურბო, რომელსაც იყენებს. ეშვება და ემზადება ნახტომისთვის. ვაუ! აგზელებს წარმოუდგენელი სიჩქარით, ეჯახება ეტლს, მაგრამ ეს არაფერს უშლის და ფრთხილად ტანკთან, ზემოდან გადადის. ეს რა იყო ჯანდაბა? შედევრული მართვა Shadow-სგან, იმ უზარმაზარი ტურბოთი, რაც პრაქტიკულად დაუმარცხებელს ხდის მას. ასეთი საოცარი მანქანა მთელი რბოლის განმავლობაში არ მინახავს, უკვე პირველ ადგილზეა. და ისევ წინ მიიწევს. მეგობრებო, ეს Shadow-ს მანქანა საოცარია, თუმცა უნდა იჩქაროს, რადგან მისი დრო მალე ამოიწურება. ირბინე Shadow, ბოლომდე აწვება. და აი მეგობრებო, ეხლა კი ნამდვილად. Shadow-ს დრო მთავრდება. 3, 2, 1 ახორციელებს ნახტომს და დრო ამოიწურა. აი ჩვენთანა საოცარი Shadow, რომელიც პირველ ადგილზე გადადის, რა საოცრება! და ფრთხილად, ეხლა ძლიერ Sonic-ს უწევს ჯერი. როგორც ჩანს, მას საოცარი მანქანა ჰყავს. როგორც ჩანს, საოცარი მანქანების ტერიტორიაზე შევედით. და აი მიდის ეს ძლიერი Sonic-ი. იწყებს აჩქარებას და აძლევს. 3, 2, 1, ზედა იწყებს. ღმერთო ჩემო, კიდევ ერთი, რომელიც ძალიან სწრაფად მიდის, ძალიან დიდი სიჩქარით შედის, ყვითელი მილის გავლით. ღმერთო ჩემო, მაგრამ როგორ იღებს ამდენ სიჩქარეს? ეს საოცარია. პირველი რამპიდან გადახტა, ბრუნებით ეშვება. და ისევ აგრძელებს, დიდი ნახტომით. სარგებლობს შესაძლებლობით და ბოლომდე აჭერს. ღმერთო ჩემო, ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ საოცარია სიჩქარე, რომელსაც ავითარებს. გადაასწრებს ნაკლს, კედელზე გადის. რა ჯანდაბა, ეს რა სიჩქარეა. ასეთი არასდროს მინახავს არც კი Shadow-ში. მის მანქანას შინ Sonic-ს აჯახებს, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა, ისევ აგრძელებს. ბოლომდე აჭერს. რა სიგიჟეა. ისეთი შტაბეშტილება რჩება, თითქოს ეს მანქანა ფრენასაც კი აპირებს. აი ასეა, ბოლომდე აჭერს და ცეცხლს აძლევს. როგორც ჩანს, მთელ მწვანე მილს გადააჭარბებს. გვერდიდან გადის და ჩქარობს, რადგან მისი დრო იწურება. ღმერთო ჩემო, რა ნახტომია. პირუეთს აკეთებს და ეშვება. მისი დრო იწურება 3-ში, 3, 2.
დრო. ასე რომ აქ ყავს დაუჯერებელი სონიკი, ძალიან ძლიერი, თავისი რბოლის მანქანით პირველ ადგილზე. რა ყურადღება, რადგან ახლა Black Sun Sonic-ის ჯერია. Sonic.exe-ის ყველაზე სისხლიანი ვერსია. აი ისიც. ემზადება ასაფრენად 3-ში, 2, 3. Stars, Uno! მთელი ძალით მიდის. კიდევ ერთი ძალიან სწრაფი მანქანა. თუმცა მგონია რომ სისწრაფით სხვებს ვერ შეედრება, მაგრამ ამ ეტაპზე ძალიან კარგ დონეზეა. ბევრი შანსი აქვს პოდიუმზე მოხვდეს. კარგად იჭერს ნახტომს, ეშვება. და შემდეგ კიდევ ერთ ნახტომს იჭერს და იქაც ეშვება. ისევ სწორად მართავს ფრენას და ბოლომდე აწვება. საოცარი ბრუნი, ღმერთო ჩემო, როგორ დაუბრუნდა რბოლას, დაუჯერებელი სისწრაფით გადაუსწრო ნაკლს. და ამას შიგნიდან აკეთებს მიუხედავად მცირე შეჯახებისა. მაინც ანაზღაურებს მაქსიმალურად აჩქარებით ეხლა. იწყებს პოზიციების მოგებას. და ყველაფერს აკეთებს, რაც შეუძლია, მაქსიმალურად ჩქარობს, რადგან მისი დრო იწურება. და აი Black Sun Sonic-ის დრო მეგობრებო, დასრულდება. 3, 2, 1. 3 Uno! ბოლო ბრენა, დრო, ასე რომ, აი ისიც, Black Sun Sonic-ი, რომელიც მესამე ადგილზე გადადის, ხოჩახ, და ეს უკვე მიგვიყვანს. Sonic-ის ყველაზე ცნობილი ტრანსფორმაციით, Super Sonic-ი, თავისი სუპერ მანქანით, აი ისიც, ბოლომდე მზადაა, 3-ში, 2-ში, 3, 2. აი წავიდა. დედა ჩემო, სიმართლე რო თქვა, ეს მანქანა საკმაოდ სწრაფია. და აქვს საკმაოდ შესაშური ტურბო. ფრთხილად ნახე, როგორ იგებს ნახტომს. დედა ჩემო, და პირდაპირ მიდის. ღმერთო ჩემო, რა ძალა ეს, როგორ ეშვება პირდაპირ ლურჯ მილში. კარი და რაღაც ნაწილი ეკარგება, მაგრამ არ ადარდებს, იმიტომ რომ მაინც აგრძელებს. აი წინ მიიწევს, თავს არიდებს ნაკლსის ტანკს. ძალიან კარგი, ნამდვილი საოცრება. რა სწრაფად მიდის Super Sonic-ის მანქანა. აი ხედავთ, უსწრებს შინ Sonic-ს. ასევე უსწრებს Sonic.exe-ს. და ეს ტურბო ნამდვილი სიგიჟეა, ბოლომდე აწვება და უსწრებს Black Sun Sonic-ს. მწვანე დონეზე გადადის. დაჩქარობს, რადგან ბევრი დრო აღარ დარჩა. წავიდეთ მეგობრებო Super Sonic-ო. დააწექი, აი არიდე ეგ და რამპაზე შედი. საოცარი რამპა და საოცარი დაშვება, ისევ აწვება და ბოლომდე მიდის, რადგან მისი დრო მალე ამოიწურება. 3-ში, 2-ში, 1-ში, რა 3. Stars, Uno, კედია. ზემოდან ხდება, ღმერთო ჩემო, Super Sonic-ო პირველ ადგილზე გადადის, რა ნამდვილი სიგიჟეა. და თუ Super Sonic-ი გაგაოცათ, დაელოდეთ Hyper Sonic-ს, თავისი ცისაყელას მანქანით. ეს მანქანა ნამდვილი საოცრებაა და ბოლომდე გამოდის 3-ში. დრო Hypersonic-ისთვის. დედა ჩემო, კიდევ ერთი ვინც სუპერ სწრაფად მიდის, მაგრამ ჯანდაბა ეს რა არის? საოცარი სიჩქარით მიდის, პირველ ნახტომს იღებს, იწყებს ჰაერში ტრიალს და სტაბილურდება და პირდაპირ ლურჯ მილში ეშვება. დედა ჩემო, ეს სიგიჟეა, ეს სხვა დონეა. იწყებს წისვლას, რა თქმა უნდა, გვერდიდან უსწრებს ნაკლს. რა ნამდვილი სიგიჟეა. ის სიჩქარე, რომლითაც Hypersonic-ის მანქანა მიდის, Sonic-ს უვლის გვერდს. Sonic.exe-საც უვლის გვერდს. დედა ჩემო, ძალიან სწრაფად მიდის. არასდროს მინახავს ასეთი რამ. უზარმაზარი ნახტომია. იდეალურად ეშვება. სარგებლობს მომენტიც და ბოლომდე აჭერს. რა საოცრებაა. გადალახა მახე და ნახტომს იღებს. ეშვება, Shadow-ს უსწრებს და იწყებს ბოლომდე აჭერას. რა ნამდვილი საოცრებაა. ეხლა რაც შეიძლება ჩქარა მიდის, რადგან დრო აღარ დარჩა. აჭერს და მისი დრო მთავრდება 3-ში, 2, 1-ში, დრო. ასე რომ აქ ყავს Hypersonic-ი პირველ ადგილზე, რომელიც ამ ეტაპზე გამარჯვებულია. და მეგობრებო, ეხლა პირველი საიდუმლო მანქანის Diamond Sonic-ის ჯერია. შეძლებს თუ არა ალმასის Sonic-ი Hypersonic-ის შედეგის გაუმჯობესებას. ამას მხოლოდ 3-ში, 2-ში ვნახავ. 1 და დრო. ნამდვილი სიგიჟე ამ მანქანის სიჩქარე. გარდა ამისა, ეს ფრთები თითქოს ფრენაში ეხმარება და ღმერთო ჩემო, მარფლად აფრინავს. პირველი ნახტომიდანვე გააკეთა ეს. საოცარი დაშვება და ეხლა ნახტომს მართავს. კარგად დაფრინდა და ისევ მთელი ძალით ბრუნდება. რა ნამდვილი საოცრებაა. უწყვეტად აჭერს და ჩანს, რომ ნაკლზმა ვეღარ გაუძლო ზეწოლას. აგრძელებს წინსვლას და ღმერთო ჩემო, ბრილიანტის Sonic-ს ისეთი ძალა და სიჩქარე აქვს, როგორიც მე არასდროს მინახავს. როგორ აკეთებს ამას? რა საოცრებაა? როგორ ჩანს დაფრინავს და დაეშვა.
ეხლა ისევ მთელი ძალით აჭერს და რა თქმა უნდა შეეცდება პირველი ადგილი დაიკავოს. შეძლებს კი ამას. მოდით ვნახოთ რადგან დაფრინავს. დაფრინავს. რა ნამდვილი სიგიჟეა ეს ფრენა. რა საოცარი დაშვება, საიდან გამოჩნდა ეს? აგრძელებს სვას. საკმაოდ სწრაფია და მისი დრო მთავრდება 3, 2, 1. კარგი მცდელობა იყო, მაგრამ აქ გაჩერდი. ასე რომ აქ ყავს დიამანტის სონიკი, რომელიც მეორე ადგილზეა, ძალიან ახლოს პირველთან. ფრთხილად, რადგან ფინალამდე კიდევ ერთ საიდუმლო პერსონაჟთან მივდივართ. ოქროს სონიკ პუნქტ 6. აი ისიც მზადაა ყველაფრისთვის. 3, 2, 1, დროა. ოქროს სონიკ პუნქტ 6-ისთვის. ღმერთო ჩემო, ეს მანქანა სიმართლე რო თქვა, უბრალოდ საოცრებაა. დიდი ჩანს, ძლიერი, სწრაფი, მძლავრი, ყველაფერი აქვს. გარდა ამისა, საოცრად იმართება, ღმერთო ჩემო. უზარმაზარი ნახტომი, ნუ მითხარი, პირდაპირ მილში დაეშვა. რა სიგიჟეა ეს მანქანა, ეს ნამდვილი სიგიჟეა. ძალიან ძლიერად და საშიშად გამოიყურება და ყველა მოლოდინის მიუხედავად ძალიან დიდი სიჩქარით აგზელებს მოძრაობას. ის ფრთები, ის ტურბოები, ეს სონიკი წერტილი ექსებერს ამბობს, ასე რომ აი ისიც მთელი ძალით მიიწევს წინ. უდიდესი წრე და მწვანე მილში შედის. რა სისწრაფეა, საოცარია. შეძლებს კი გამარჯვებას. ამის გადამოთმების მხოლოდ ერთი გზა არსებობს და ის ხტება. ეძებს დაშვების გზას და ამას მართლაც კარგად აკეთებს. აგრძელებს მაქსიმალური სისწრაფით მოძრაობას. საოცარია როგორ ახერხებს ამას. თუმცა ჩანს რომ მის მანქანას ტურბო დაუმთავრდა. მართლა ოქროს მანქანის მართვა ძალიან პრეტენზიულია და ძალიან რთული, ამიტომაც აგრძელებს ბოლომდე აჭერას. აპირებს გადახტომას, მაგრამ მისი დრო დასრულდება. 3, 2, 1, დრო. ასე რომ აქ ყავს სონიკი, ოქროს პუნქტ 6. იმდენი ფული აქვს, მაგრამ მაინც ვერ შევიდა პოდიუმზე. F ჩარტში, მისთვის და მეგობრებისთვის მეგობრებო, დადგა სიმართლის მომენტი. ერთი ბოლო გამოწერა, ერთი ბოლო ლაიკი და ერთი ბოლო კომენტარი, რომ გამბლოკოთ ყველა ბოლო საიდუმლო პერსონაჟი, რომელიც ღმერთია. შინ სონიკი მილიონერი სარბოლო თვითმფრინავი. მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ ყველანი მოვემზადოთ იმისთვის, რაც მოდის, რადგან ეს დაუჯერებელი იქნება. იწყებს აჩქარებას და ემზადება, რომ მთელი ძალით წინ წავიდეს. 3, 2, 1. და დედა ჩემო, რა სწრაფად მიდის? ისე სწრაფად მიდის, რომ თითქოს დაფრინავს კიდეც სინამდვილეში, ღმერთო ჩემო, პირდაპირ დაფრინავს. აი აქ არის ეშვება და მილში ისეთი სისწრაფით შედის, როგორიც არასდროს გვინახავს. ეს რა ჯანდაბაა? ისე სწრაფად მიდის და ისეთი ძალა აქვს, რომ პერსაც კი იცვლის. დედა ჩემო, სრულად თავის ნებაზეა, პირდაპირ დაფრინავს. აი აქ არის, პირდაპირ მწვანე მილში შედის, მიდის ისეთი სისწრაფით, როგორც უნდა და ხტება მთელი ძალით. დედა ჩემო, რა სიგიჟეა ეს? ეს მანქანა პირდაპირ დაფრინავს. ჩემს ცხოვრებაში ასეთი რამ არასდროს მინახავს. ეს დაუჯერებელია. რა სისწრაფეა? ყველაფერი წინ მიდის და აჩქარებს, რადგან მისი დრო იწურება. 3, 2, 1 და მოახერხა. სრული ბრუნი გააკეთა. ამიტომ მეგობრებო, საოცარ მაშინ სონიკმა თავისი მანქანა თვითმფრინავით შეძლო რბოლის მოგება. ასე რომ მეგობრებო, აქ გვაქვს საბოლოო პოდიუმი. მესამე ადგილი დაიკავა დიამანტის სონიკმა, მეორე ადგილი ჰიპერსონიკის მანქანამ, ხოლო პირველ ადგილზეა შინ სონიკ მილიონერის მანქანა თვითმფრინავი. ასე რომ მეგობრებო, ეს იყო ყველაფერი. იმედი მაქვს მოგეწონათ და თუ ასეა, უკვე იცით რა უნდა გააკეთოთ. დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ჩართეთ ზარი და კომენტარებში დაწერეთ კიდევ რომელი რბოლების ნახვა გსურთ. ამით მე ვისარგებლებ იმით, რომ ისინი ზეიმობენ და წავიყვან შინ სონიკის მაგარ მანქანას მისი ცისარტყელას რეჟიმით. ან იქნებ ქალაქში ფრენას დავიწყებო?